მოიცა მითხარი რომ ჩართავ. ეს ტელეფონი მიეცნიაკოს. მოგესალმებით, მეგობრებო. შეგვიძლია უკვე დავიწყოთ, ვინაიდან 7 საათი გახდა. დღეს არის ოთხშაბათი, 8 ივნისი, შესაბამისად არის Swift Talk-ის დრო. თუმცა მინდა რომ გითხრათ ერთი ამბავი, რომ ჩვენ გვაქვს დღეს ძალიან განსხვავებული თოქი, იქიდან გამომდინარე, რომ დღევანდელი ჩვენი თოქი არ შეეხება developments და live codings. დღევანდელი ჩვენი თოქი იქნება აკადემიის შესახებ, Skillville აკადემიის შესახებ, რომელიც რამოდენიმე დღის წინ დაანონსა Swift-მა. ეს არის Swift-ის პროექტი, რომელიც არის უახლესი და შესთავაზებს თითოეულ ადამიანს საბაზისო ცოდნის გარეშე შეძლონ მიიღონ განათლება software development-ის მიმართულებით. ზუსტად ამისთვის ვართ დღეს შეკრებილი. ჩვენი სპიკერები იქნებიან თემურ მაღრაძე, რომელიც არის Swift-ის აქსელერაციისა და Skillville აკადემიის აწუკვე ხელმძღვანელი და ვილი, რომელიც იქნება ჩართული ყველანაირ პროცესში, განსაკუთრებით PR-ის და კონტენტის მიმართულებით Swift-სა და უფრო მეტად Skillville აკადემიის ნაწილში. ზუსტად ამისთვის შევიკრიბეთ, როგორც აღნიშნე, რომ დღეს კიდევ უფრო დეტალურად მოგიყვეთ, რას ვაპირებთ, რა არის Skillville აკადემიის მიზნები, გეგმები და მთავარი, ასე ვთქვათ, მამოძრავებელი ძალა, რისთვისაც შეიქმნა ეს უახლესი პროექტი. So, Mike, welcome. Hi. So, please tell us a bit about your background and tell us why you've been in Georgia for 12 years already and what is your experience in the field of like media and some arts and what you've been doing for these 12 years in Georgia and before in the USA. That's a big question. Well, I'm an American journalist, and yeah, like you said, I've been in Georgia for 12 years, and I cover the region, so all kinds of stories. I love fun cultural stuff, and I also do some media consulting. So, 12 years ago, I moved here, and I decided to stay because there's something very unique about Georgia. There's a kind of energy. It's a place where I feel like I can make a difference, which is kind of crazy. I know it's idealistic, but and you have companies like this that are doing amazing things. They're taking software developers, and then they're starting an academy where you have software developers creating more software developers. And it's extraordinary. And I think it's good for the country as well. So I like being in Georgia. I feel like, an affinity to it. My Georgian language is not that great, but I'm working on it. But yeah, so that's my background, mainly as a journalist and then a media consultant. And I'm here to work from kind of an American perspective with what's going on. But what's going on here is also unique. I don't want it just to be American because I think we're going to do bigger things than that. Right. So. Thanks for your introduction. So we'll come back to you again, of course. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ორენოვანი ლაივი გვაქვს, დღევანდელი ფორმატი როგორც განსხვავებულია და არის განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, ორიგინალური. შესაბამისად, კითხვების დასმა, რა თქმა უნდა, იქნება ქართულ ენაზე და შეგიძლიათ კომენტარებში ნებისმიერი შეკითხვა მოიწეროთ, ასე ვთქვათ, და ჩვენ გიპასუხებთ ყველაფერზე. Skillville აკადემიის შესახებ, Swift-ის შესახებ, თუ კი რამე შეკითხვა გაქვთ, ყველაფერს ამომწურავად თემო და ვილი გაგცემენ ყველაფერზე პასუხს. თემასთან მინდა რომ გადავიდე. თემო, როგორც აღნიშნე, არის ჩვენი აქსელერაციის, ანუ ანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამის ხელმძღვანელი, ამასთან ერთად არის Skillville აკადემიის ხელმძღვანელი. შესაბამისად, მასზე უკეთ არავინ იცის დღევანდელი ჩვენი თოქის თემა და რა თქმა უნდა, შეკითხვები უნდა დაგვისვათ იმისთვის, რომ გაიგოთ მეტი პროცესების შესახებ აკადემიაში. თემო, მოგვიყევი, როგორ ხდება, რა ხდება და რას ნიშნავს ეს Skillville აკადემია, რომელიც სულ რამოდენიმე დღის წინ დაანონსდა, უკვე ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია და ძალიან ბევრს აქვს სურვილი, რომ ჩაერთოს, CV-ები შემოდის ძალიან აქტიურად. მოგვიყევი, როგორ იწყება და როგორ მთავრდება უბრალოდ აკადემიაში მიღებიდან აკადემიის ჩარიცხვის შემდეგ დასრულებამდე პროცესები. ძალიან დიდი მადლობა, Will.
thank you for being together with us, and I hope our discussion will be useful also for the people watching us. Hope so too. Madloba, Keto, madloba. Will და პრინციპში ხო დავიწყოთ და მოვყვეთ ეს მაგარი ამბავი ყველასთვის. რეალურად პირდაპირ აკადემიაზე არ დავიწყებდი, ანუ ჩვენი კომპანია Swift-ი არ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ ყველამ კარგად ვიცით უკვე რას ვაკეთებ და რა ძალიან მაგარ საქმეებს ვაკეთებ და აქსელერაციის პროგრამა და აკადემია მინდა რაღაც შეჯამებულად მოვყვე ერთობლივად გავაკეთე ამაზე კომენტარები, ამაზე ვილაპარაკო და ხაზიც გავუსვა, რატო უნდა აირჩიო აქსელერაცია, რატო უნდა აირჩიო აკადემია, რატო უნდა მოხვიდე ჩვენთან, რას მოგცემთ, რას გასწავლით, რითი ვართ კარგები, რითი ვართ განსხვავებულები, ანუ ბევრი სალაპარაკო გვაქვს, არ ვიცი დღეს ჩავეტევით თუ არ ჩავეტევით ამ ყველაფერში, მაგრამ შევეცდებით ეს ყველაფერი მოვყვეთ. ასევე კითხვებით წამოვა ძალიან ბევრი და მე მოხარული ვიქნები ყველაფერზე. გიორგი ნიგაური უკვე წერს, რომ მაინტერესებს ყველაფერიო და გიორგი ყველაფერს კითხვები მოიწერა. ყველაფერს მოგიყვებით, კითხვები ეხლაც მოიწერეთ, ან იქნებ გავცე პასუხი გზა და შესაბამისად ამოვწეროთ კითხვები. აქსელერაციის პროგრამაზე ორი სიტყვა რო თქვა, ეს არის ამდენიმე წელია უკვე ჩვენ ამას ძალიან მაგრად უძღვებით და ვაკეთებთ, რაც ნიშნავს, რომ ადამიანები, რომლებსაც აქვს რაღაც მინიმალური ცოდნა software development-ში, ანუ ის ადამიანები, რომლებიც მინიმალურ გადალახავენ მინიმალურ ქულებს, ბარიერებს, რომელშიც არის ორი გასაუბრება, უბრალოდ ტესტირება, ორი სხვადასხვა, შემდეგ გასაუბრება, ბილიონერების გასაუბრება და გართულია მოხდეთ აქსელერაციის პროგრამაში, იმიტომ რომ ძალიან მაგარია თავისი შინაარსი. მაგალითად სტანდარტია წარმოიდგინეთ, ახლა ადამიანი მოდის ჩვენთან, როგორც ინტერნი და 6 თვის განმავლობაში ძალიან ძლიერი დეველოპერები მასთან ერთად ყოველ დღე დატვირთული, გაწერილი სილაბუსით, რბილი უნარებით, ინგლისური ენის გაძლიერებით, ანუ რეალურად ჩვენ ყველა მიმართულებით შევცდილობთ რომ გავაძლიეროთ და კერძოდ გამოგვდის, რადგან აქსელერაციის პროგრამაში გავლილი ადამიანები საქმდებიან ჩვენთან. ის ადამიანები არ საქმდებიან მარტო, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ თავისი მოტივაციის არარსებობის გამო 6 თვის განმავლობაში ჩამოშორდებიან. ანუ სხვა შემთხვევაში თუ აქსელერაციაში ადამიანი მოხვდა და ჩვენთან შემოვიდა ჩვენი ოჯახის წევრად, პრაქტიკულად გამორიცხულია, რომ მან წარმატებას არ მიაღწია. რა თქმა უნდა, ექსპორტში არის შემთხვევები და ხოლმე რომელსაც ვემშვიდობები, ვინაიდან პერფორმანსი არ აქვს ისეთი, როგორც ან თვითონ გვემშვიდობებ, ანუ რეალურად როგორ არის იცით, ანუ შენზე კარგად იცი, უნდა აუყო და უნდა გაყვე განვითარებას, გაყვე წინსვლას, ანუ ის ადამიანები, რომლებიც თვითონ ხედავენ, რომ მათი მოტივაცია არ არის საკმარისი ამ ეტაპზე, ან თვითონ ხედავენ, რომ რეალურად ვერ მიყვებიან იმას, როგორც ხები მიყვებიან, თვითონ ვთქვას, რომ თქვას, რომ მოდი, აი, ეხლა კიდე მოვემზადები და შემდეგ ნაკაჩი შემოვალ და უფრო მაგრად მიმოწვევ. მაგრამ ხო, როგორც შენ თქვი, 20%-ით ძალიან დიდი ციფრი თქვი, შენ პრაქტიკულად 80-90%-ით თქვი, ვინც ვერ ხო, ანუ ეს დიდი ციფრია, 10%-ზე ვიზა ვიტყოდი მაგას, ხო, ის ინდივიდუალურია. მიღება ძალიან ხშირად გვაქვს და შესაბამისად ეს პროცენტები თამაშობს. უშუალოდ აკადემია იდეა საიდან წამოვიდა, ეს იქნება საინტერესო და რატო გადაწყვიტა კომპანიამ, რომ შეექმნა აკადემია? ძალიან მაგარი კითხვა, ძალიან მაგარი კითხვა, პრაქტიკულად პედაგოგიური ლოგიკით მივდივარ, იქით რომ მოვყვეთ აკადემიაზე. ერთის მხრივ კი ჩვენ აქსელერაციაში შემოგვდი ძალიან ბევრი სივი, მაგრამ ბაზარზე რეალურად მოთხოვნა არის ძალიან დიდი. და აქ ხაზგაუსმენ ბაზარზე გულისხმობ არა მარტო საქართველოში, კონკრეტულ ქვეყანაში და მსოფლიოში. და ეს არის პროფესია, რომელიც სახლიდან გაუსვლელად ჩემს მსოფლიოს ნებისმიერ წელიწადში საქმეა. ხოლო ამერიკას აქვს რამდენიმე მილიონი დეველოპერის დანარჩენი. კი, მაგაზე ვილაპარაკებს, ამერიკას არ შევეხები და ვილის. I'm not talking about US because it's your topic. ასე რომ მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ საქართველოში გვინდა რომ ძალიან ბევრი დეველოპერი იყოს. ერთის მხრივ ბიზნესი განვითარდება, მეორეს მხრივ ქვეყანა განვითარდება, მესამეს მხრივ ადამიანები უკვე თვით განვითარებაზე იმუშავებენ და ნაკლები ადამიანი იქნება, ვინც დასაქმებული არ არის ქვეყანაში და შესაბამისად აქსელერაციის პროგრამაში მინიმალურ ცოდნას ვითხოვთ და აქედან გამომდინარე ნახეთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც უნდა ამის სწავლა. ჩვენ კიდე ვართ კომპანია, რომელსაც ძალიან მაგარი რესურსი გვაქვს. 400-ზე მეტი დეველოპერი მუშაობს ჩვენ კომპანიაში, რომელიც რაც არის ეს ცოდნა გადასცეს, ანუ თვითონ თავისი ცოდნა და გამოცდილება. რასაკვირველია, ჩვენ ამას ვაორგანიზებთ ძალიან კარგად და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ თელ საქართველოს
მივცეთ შანსი ნულიდან დაიწყოს სწავლა. არანაირი საბაზო ცოდნა არანაირი საბაზო ცოდნა არ არის საჭირო. გამოგონები აკადემიაში მოსახვედრად საჭირო. არანაირი мотивация და კიდევ ერთხელ мотивация. ანუ რეალურად რაც არ უნდა ველაპარაკოთ ჩვენ სასწავლო პროგრამებზე და სულ რო ჰარვარდის უნივერსიტეტის პროგრამებზე დავიწყოთ საუბარი, თუ мотивация არ არის და თვითგანვითარების სურვილი არ გაქვს, ანუ აზრი ეკარგება ნებისმიერ ლექციაზე დაждობასთან მოსვლას. мотивация ყველანაირ საქმიანობას мотивацიის გარეშე. აკადემიაში მოსახვედრად სამი რაღაც: мотивация და კიდევ мотивация. შესაბამისად, ჩვენ ვთავაზობთ მთელ საქართველოს მასშტაბით ონლაინ სალექციო კურსებს, ოღონდ ეს ვერ დავარქმნილი სალექციო კურსებს, იმიტომ რომ მთლიანად პროგრამა 7 თვის განმავლობაში პროგრამა მოიცავს 4 თვის განმავლობაში არის საბაზისო მიდგომები, საბაზისო მიდგომებში არ მინდა რომ მე ჩათვალოს რომ უბრალოდ თეორიულ ცოდნას ვაძლევთ და 4 თვე ადამიანმა უნდა ისმინოს ის რაც შეიძლება თქვა წიგნი წაიკითხოს. ჩვენი პროგრამა აქ საუბარია кейსებზე. აქ საუბარია кейსებზე, აქ საუბარია იმაზე რომ მესამე კვირიდან ადამიანს შეიძლება თვითონ რაღაც მარტივი ვებსაიტი დააწყოს, მარტივი რაღაც მარტივი სოლუშენები გააკეთოს. ერთის მხრივ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ამ 7 თვის მანძილზე ვაძლევთ ძალიან დიდი რაოდენობის მასალას, ინფორმაციას, წყაროებს. ინტერნეტში რო შეხვიდეთ მაგაზეც კი გადავალ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რეალურად ამ 7 თვის ნებისმიერ ადამიანს რო შევიდეს ინტერნეტში და ჩაწეროს ნებისმიერი კითხვა, ამოუვარდება ძალიან ბევრი ვიდეო, ძალიან ბევრი მასალა. და შეიძლება დაიგნეს რომელია კარგი, რომელია ნაკლებად კარგი, რომელი უფრო სასარგებლოა. ანუ ჩვენ ეს ვიცით, ჩვენ ეს გამოცდილება გვაქვს, ჩვენ გულისხმობთ ჩვენ კომპანიას დეველოპერებს, რომლებიც ამ კომპანიაში მუშაობენ, რომლებიც უშუალოდ ჩართულები იქნებიან სასწავლო პროცესში, ანუ ისინი წაიკითხავენ ლექციებს, ისინი მიაწვდიან ამ ინფორმაციას მასალას ორგანიზებულად. შესაბამისად, ჩვენი დახმარება, ჩვენი მხრიდან სწორზაზე დაყენება იმ ადამიანების, რომლებიც ჩაერთვებიან ამ აკადემიის, ანუ 7 თვიან ცხოვრებაში, მე დარწმუნებული ვარ, რომ мотивацიის დახმარებით ბევრს მიაღწევენ და ასევე ძალიან კაი კითხვა დასვი, კეთო შენ წეღარ რბილი უნარები. ერთის მხრივ რაღაც განცდა არსებობს, რომ შეიძლება მე ხა ტექნიკური რაღაც ნაწილი ვისწავლო, რომელიღაც მიმართულება პროგრამირების, ენა ვისწავლო, მიდგომები ვისწავლო, მაგრამ გასაუბრებაზე გასვლა გამიჭირდეს. იმიტომ რომ არ ვიცი გასაუბრებაზე როგორ გავიდე, არ ვიცი რა კითხვები შეიძლება დამისვა, არ ვიცი CV როგორ შევადგინო, არ ვიცი სად ვეძებო ზოგადად აი ვისწავლე რაღაც მიმართულება და აი ხო მაქვს ეს ცოდნა, მაქვს გამოცდილება, ვიცი კოდის წერა, მაგრამ ვის მივაკითხო, სად მივიდე, დამსახურებული ჩვენა სახში არ მოვა. შესაბამისად, ჩვენ ამ ყველაფერში ვეხმარებით, რა თქმა უნდა, იმ ადამიანებს, ვინ ჩააბარებს ჩვენთან აკადემიაში, რბილუნარებს, გუნდში მუშაობის უნარი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენი გამოცდილებით ყოფილა кейსები, როცა ჩვენ ძალიან ძლიერი სპეციალისტი ყავდა, მაგრამ იმიტომ რომ მას ხო არ ქონდა გუნდური მუშაობის უნარი, ძალიან რთულია ესეთ ადამიანთან კომუნიკაცია. ანუ კი, დავალება არის და კეთდება, მაგრამ უნდა აუწყოს მხარი სხვა ადამიანებს, ვინც მასთან მუშაობენ. კომუნიკაციის უნარი ძალიან მნიშვნელოვანია. სხვა რბილი უნარები, რავი, რომელიც ტრენინგები, ინტერვიუზე როგორ უნდა გახვიდე, ანუ ჩვენ თავაზობთ ასევე ადამიანებს ინტერვიუზე გასვლის დროს, ანუ ჩაწერილი გვაქვს ერთი кейსი, მილიონი кейსი, რომელშიც მოგინტერვიუებს საჭმელებს, რომელია ცუდი, რომელია კარგი. რა შემთხვევაში უნდა უპასუხოს ეს და ასე შემდეგ. მაგისთვის ყავს ჩვენ ძალიან ძლიერი სპეციალისტები, რომლებიც ამას ჩაერთვებიან და ასევე სამსახურის მოძიებაში ძალიან დიდ დახმარებას გაუწევთ ჩვენ თვითონ 7 თვის განმავლობაში. ხო, 4 თვე როგორც თქვი, არის საბაზისო. ანუ პროგრამა რას მოიცავს? ჯერა გავუმეოროთ. პროგრამა მოიცავს, ანუ პირველი 4 თვის მანძილზე იქნება ზოგადი მიმართულება, რომელიც ყველა მიმართულების დაფარავს. დეველოპმენტში, ანუ დავფარავთ, ასევე ლექციებზე იქნება საშუალება ონლაინ ლექციებზე ინტერაქტივის, ის კითხვები, რომლებიც შეიძლება ქონდეთ ადამიანებს და ვერ ამოწურონ იმ სალექციო პერიოდში, იქ კითხვების დასმის საშუალებაც გვექნება და როგორც თქვი, 2 ლექცია გვექნება ჩვენ ტექნიკური, ყოველ კვირას ერთი ლექცია გვექნება რბილი უნარების, ესეც გაწერილი გვექნება და გვაქვს კიდევაც რა თქმა უნდა და ასევე მასტერკლასები. მასტერკლასები გვექნება ძალიან ხშირად ძლიერი დეველოპერების მხრიდან, რომლებიც პრაქტიკულად мотивაციასაც გაუწევენ ადამიანებს,
ცოდნასაც გაუხმოვებენ და კონკრეტულ ტოპიკებზე მისცემენ ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას. შესაბამისად, ყველა კომპონენტს დავფარავთ ჩვენ ამ 7 თვის მანძილზე. და შემდეგ 4 თვის მერე უკვე 3 თვე რჩება, როცა ადამიანი ამოარჩევს მიმართულებებს და 3 თვე უკვე უფრო სიღრმისეულად გადავა ცოდნა და რა თქმა უნდა 7 თვის მერე мотиваციას კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომელიც არის თავარი კომპონენტი, რაც იქხავს Skill Academy-ის ჩაერთოთ პროცესი. ხო, აი მან და კეთოთ, აი ხაზ გაუსმე мотивაციას, ხშირად არის ხოლმე მთელ მსოფლიოში ისეთი кейსები, როდესაც გასაუბრებაზე შეიძლება ერთ ადამიანს მეტი ტექნიკური ცოდნა ჰქონდეს, მაგრამ მეორე ბევრად უფრო მოტივირებული იყოს, ბევრად უფრო მონდომებული იყოს, აი საქმე გააკეთოს და ზოგ შემთხვევაში იქით იხრება გამსაუბრებელი. უჩვენია რომ აი ისეთი ადამიანი ხავდეს გვერდში, რომელსაც არეზარება უნდა, წინსვლა უნდა, დახმარება ჭირდება და ჩვენ ამ დახმარების ხელს უწვდით ამ აკადემიით, რა თქმა უნდა და ონლაინ გვექნება ყველაფერი, ჩვენ ძალიან ძლავრად მუშაობთ იმისთვის, რომ რეგიონებშიც მაქსიმალურად გავავრცელოთ ხმა, დაველაპარაკოთ მუნიციპალიტეტებს, დაველაპარაკოთ გამგეობებს შევთავაზოთ. მივაწვდინოთ ხმა ყველა იმ ადამიანს, ვისაც აქვს სურვილი. მოკლე შეჯამება რომ გავაკეთოთ პროცესის, ჩვენ აქვე დავამატებ, რომ 1 ივლისს იწყება სწავლა, შესაბამისად 1 ივნისიდან ჩვენ უკვე გამოვაცხადეთ CV-ების მიღება info@skillville.academy.gz. თქვენ შეგიძლიათ Facebook-ზე იპოვოთ Skillville Academy-ა, ქართულადაც და ლათინურადაც წერია page-ის დასახელება. 1 ივლისამდე ჩვენ მივიღებთ რეზიუმეებს, ხოლო 30 ივნისის ჩათვლით, ხოლო 1 ივლისს უკვე დავიწყებთ უშუალოდ სწავლების პროცესს. რის შემდეგაც 7 თვის განმავლობაში მოხდება ინტენსიურად იმ პროცესების გავლა, რომელიც ახსენა თემამ, ხოლო ამის შემდეგ ჩვენი მთავარი პოინტი, მე ვიტყოდი, არის ის, რომ ჩვენ გარანტირებულად ვთავაზობთ დასაქმებას იმ ადამიანებს, რომლებიც ამ კურსს წარმატებით გაივლიან. არა მხოლოდ Swift-ში, არამედ სხვა ორგანიზაციებშიც შევუწყობთ ხელს, რომ ჩაერთონ ანაზღაურებად, ასე ვთქვათ, სტაჟირების თუ უბრალოდ პირდაპირ ჯუნიორის პოზიციაზე დასაქმდნენ. მოკლედ, ჩვენი მთავარი თემა არის ის, რომ მოკლე დროში, ძალიან ინტენსიური პროგრამის დახმარებით, რომელსაც ქვია Skillville, შეუძლიათ, რომ გახდნენ დეველოპერები. მოკლედ, ჩვენი სლოგანიც ესეთია, რომ გახდი დეველოპერი 7 თვეში. ეს სრულად შესაძლებელია, რა თქმა უნდა. Senior developer-ი 7 თვეში ვერ გახდება ადამიანმა. ან ინტერი ან ჯუნიორის დონეზეც თავისუფლად არის შესაძლებელი, რომ მოხდეს ის ადამიანი, რომელიც ამ აკადემიის 7 თვიან კურსს გაივლის. აი აქ ხაზი მინდა კიდე ერთ რაღაც გაუსვა, ახლა უცებ მომივიდა თავში, რომ რამდენიმე წლის წინ იყო მართლაც რომ ესეთი მიდგომა, რომ კარგი დეველოპერი რო გამხდარიყავი, უნდა იყო კარგი მათემატიკოსი, ან კარგი ფიზიკოსი, ან ტექნიკური საგნები უნდა იცოდე, მაგრამ და მერე ალბათ შეიძლება გახდე დეველოპერი, მაგრამ დღეს ეს ყველაფერი აღარ არსებობს. ანუ რეალურად იმდენად განვითარდა ტექნოლოგიები, იმდენად გიმარტივებს შენ საქმიანობის კეთებას ტექნოლოგიები და დღითიდღენ ვითარდება, რომ არავინ არ მინდა რომ იფიქროს, ანუ მე თუ მათემატიკოსი არ ვარ ძლიერი და სკოლაში კარგად არ ვსწავლობდი მათემატიკას, შენგან დეველოპერი არ გამოვა. ყველასგან გამოვა კარგი სპეციალისტი. პროფესიას, განათლებას საბაზრო საწოლების გარეშე თქვენ შეგიძლიათ ჩაირიცხოთ აკადემიაში და შემდეგ უკვე გარანტირებული დასაქმების შეთავაზება მიიღოთ სხვადასხვა კომპანიისგან. ეხლა ვილთან შეგადავიდეთ, საინტერესო იქნება ვილის პოზიცია ამ მიმართულებით, ვინაიდან როგორც აღნიშნეთ, 12 წელი უკვე საქართველოში ცხოვრობს, თუმცა ვილი არის ყოფილი ჟურნალისტი, რომელსაც არაერთ წამყვან ამერიკულ არხზე აქვს ნამუშევარი, თუმცა ტექნოლოგიების სფეროში უკვე კარგად არის გარკვეული, შესაბამისად საინტერესო არის გვითხრას რა არის, ასე ვთქვათ, რატომ უნდა გავხდეთ დეველოპერები და რა არის მიზეზი იმისა, თუ ვისთვისაც შეიქმნა ეს აკადემია. So, Will, floor is yours. Floor is yours and tell us a bit about the developments is high demanding profession around the world. So we're interested in your opinion. What do you think? Why should we become developer and why we should come to Skillville Academy? Another great question. I mean, we all know that the tech sector is the fastest growing industry on planet Earth. It is the fastest growing industry that has ever existed.
So that's a given. Basically, what I see in Georgia is that a lot of people, especially young people, nobody when they're young knows what they want to do with their life, right? And it takes a while to figure it out. If you basically learn these skills, it doesn't matter if you go into law, if you go into medicine, if you can go even agriculture, even if you're a farmer, this is going to help your life. So we know that we need this. Now, why should we do it this way? Because as Timo said, keeping up with a little bit of the Georgian, but I lost you after about 20. But this is a hybrid academy, and what that means is that we're going to work with you closely. We're going to hold your hand. We're going to mentor you. We're going to have master classes. We're going to keep you organized. We're going to give you homework, but we're not going to check your homework. We're going to treat you like a professional so that you become a professional. And that's the only way to do it. So this is not like, a BitCamp or something, or a lot of the sort of tech programs that we know about from Silicon Valley and whatnot. This is a little bit different. But this is allowing people in 7 months to become programmers. I mean, just imagine for a second, if you can go in and for 600 lari and 7 months of, you've got to work hard, but you can transform your life. You can, become a developer, and then you have the opportunity, to work here and be recruited here or somewhere else. And then what I find most interesting are the students who are going to break off and become entrepreneurs and follow their own ideas. And because that's what it's really about. I would say, sorry for interrupting, we're also having hackathon, internal hackathon. And in terms of hackathon, they are able to bring the projects, bring the ideas, and Swift is going to fund it. It's great. And it's really exciting. And it goes back to, you asked about, living in Georgia. I've been here 12 years. And again, there's something very exciting about this country. It's changing, it's modernizing so quickly. And then seeing this and being a part, it's very inspiring. And maybe it sounds naive, but it will also help Georgia, because a lot of, even from a security standpoint, I'm a journalist, and so I cover a lot of security and policy. Even from that standpoint, the more Georgians who know code, the better. And it's going to help everyone. Now, the people that I feel the need to reach are the people who may not think they have this opportunity for whatever reason. And usually in life, the limits that we set on ourselves, we set pretty early. Right. And we, it's not someone's fault necessarily, but if we can go to someone and say, hey, listen, for 600 lari, you can create a career for yourself. That's a no-brainer for me. Now, a lot of people, when they imagine going into tech, they think, oh, I need to move to Silicon Valley. I need to, go to California, and then, I'll get a green card, and then I'll go. But the thing that I really want to emphasize is that that's no longer the case. It doesn't matter where you are. Location is not what matters. That's the main point. Right. Skill is what matters. You can connect from any place around the world. So any Georgian, especially in tech, who says that they want to move to the US to go into whatever for a startup, I say, listen, you've got it backwards. Like here, you have the opportunity for a fraction of the price of what it would cost in the US, by the way, to gain these skills and then to create the kind of career and job that you would have in the US here, now. You can do it right now in 7 months. And to me, that is remarkable. And it is such a thing, such an opportunity. And then if you want to live in the US, you can go live in the US. You can live wherever you want, but you don't need to be there. And that's why, as an American, it's just something I want to emphasize, because, so often we hear about, the big companies, the big tech companies, and we associate them with Silicon Valley and
all that. And yes, they're centered there, but that is not where the future of tech is by any means. It's being decentralized, and the location no longer matters. And we learned that from COVID, but I think it's also something. It's almost it's maybe stigma is the wrong word, but it's a misconception. And I think people might be delaying, taking opportunities because they think they need to be in a certain place. And what I'm trying to convey is, if you learn these skills, then you can get to that place. If you want to live there, fine. But, you need to learn this now. And time is now. Yeah, that's right. Seize the day. Carpe diem. Yep. So many slogans. And the other thing is, my new slogan is hack your life. So basically, this is a hack. This is a backdoor. This is a way that, some people go to school for 4 years to learn this stuff. We're going to provide it in 7 months. And even if you are in school studying tech, this is just going to give you an edge. It's going to make you better at what you do. So, it's kind of a hack. And in the best of ways. Perfect. I would like to add something to this academy. Thank you so much for the perfect introduction. ჩვენ სხვათა შორის ძალიან ბევრი ვიფიქრეთ ამ კონცეფციაზე, როცა ვფიქრობდით, არ არის ეს ერთ საათში მოფიქრებული კონცეფცია, არის კონცეფცია, რომელიც მოფიქრეთ იმ დრო ყველას მოერგოს. შესაბამისად, ადამიანებს, რომლებმაც რომ დამთავრებენ სკოლას და არიან მაძიებლები პროფესიის. ჩვენთან სწავლა საღამოობით 6 საათის შემდეგ არავის არ უშლის ხელს, რომ ისევ დარჩეს მაძიებელი პროფესიის. რეალურად როგორ არის, იცით? რომ დაიწყებს სწავლა სულიად ნოლიდან, კი ერთის მხრივ გაგებული მაქვს, რომ ძალიან კარგია დეველოპმენტი. კი, კარგია, რომ ამაში კარგ აზღაურებას იხდიან. კი, კარგია, რომ სოფლიოს ნებისმიერ წელს შეიძლება დასაქმდე სახლიდან გაუწყოთ. ეს ჩემია თუ არა, ხო უნდა გავიგოთ. ანუ შემიძლია თუ არა მის კეთება, მინდა თუ არა საერთოდ კომპიუტერთან ჯდომა იქნებ, სხვა პროფესია უფრო მხილავს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ხალხია ეგეთი. ამიტომ საღამოობით 6-ის შემდეგ ამ დროის საკუთარი დროის, საკუთარი თავის განვითარებაში ინვესტიციის სახით ჩადება, მე ვთქვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. და რეალურად სხვა პროფესია აქვს ადამიანს თუ არა აქვს, ეძებს თუ არა ახალ პროფესიას, ჩვენი აკადემია მას ამ პროცესებში ხელს არ უშლის. მშობელს არ შეეშინდება, რომ შვილმა ეხლა ახლა ჩააბაროს, იქნებ სხვა, იქნებ იურისტი უნდა რომ გამოვიდეს, იქნებ ფინანსისტი უნდა რომ გამოვიდეს. ანუ არავითარი პრობლემა არ არის სხვა პროფესიასთან ერთად ამ პროფესიის შესწავლა. კი ბატონო, და მნიშვნელოვანი არის იმის ხაზგასმაც თემო ალბათ გამეთანხმები, რომ მომავლის პროფესია არის და ეს არის ის პროფესია, რომელსაც უნდა დაეუფლოს ყველა, ვისაც აქვს რაღაც ოდნავ შესაძლებლობა და мотиваცია და თუ არ გაქვთ, ფიქრობ, რომ უნდა შეიძინოთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან სწრაფად მზარდი სფერო არის, ინდუსტრია არის ძალიან სწრაფად განვითარებადი, შესაბამისად რაღაცა რაკეტასავით ვიფრინავს ეს სფერო და ძალიან სწრაფად ვითარდება, ემატება ახალ-ახალი მიმართულებები. შესაბამისად, ზუსტად ეს იყო მიზეზი, რაღაცა ესეთი სამრაიზინგი რომ გავუკეთოთ ამ ყველაფერს და რატო წამოვიდა, რომ რატო დაარსა Swift-მა და რატო გააკეთა ეს უახლესი პროექტი, რომელსაც ქვია Skillful Academy-ა, მიზეზი ზუსტად იყო ის, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს ვასწავლოთ, შევუწყოთ ხელი, რომ ისწავლოს დეველოპმენტი. და რა თქმა უნდა დასაქმდეს შემდეგ ვინაიდან პროფესია არის ძალიან მოთხოვნადი და ზუსტად ის კომპონენტი რომელიც ახსენეთ თემამდე ეს არის мотиваცია თქვენ გჭირდებათ მხოლოდ ეს იმისთვის რომ დაიწყოთ ააშენოთ თქვენი კარიერა შემდგომ მიიღოთ job offer-ი ასე ვთქვათ შეთავაზება კომპანიისგან და რაღაცა პერიოდის შემდეგ უკვე გახდეთ წამყვანი IT კომპანიების ასე ვთქვათ სრულფასოვანი თანამშრომლები შესაბამისად პროფესია არის ძალიან მოთხოვნადი, აქვს ხედავთ IT კომპანიის წარმომადგენლები, ამის მეტის განმავლობაში არაფერს არ ვისმენთ და არ ვაკეთებ, გარდა იმისა, რომ ხედავთ ტენდენციებს, როგორ იზრდება მიმართულები და შესაბამისად Swift-იც ფეხს უწყობს მაქსიმალურად და
ცდილობს რომ დაეციოს და ეწევა კიდევაც შემიძლია თამამად თქვა არ გავასწროთ მეშინია უბრალოდ არ გავასწროთ მსოფლიო ტენდენციებს ნამდვილად ეხლა შეგვიძლია კითხვებზე გადავიდეთ იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეკითხვა არის ინგლისურით სოდნა აუცილებელია აკადემიაში გვეკითხება ძალიან კარგი კითხვა მე მახსენდება როცა მე ვსწავლობდი უნივერსიტეტში როდესაც მუშაობდი საკურსოებზე მაგისტრო თემებზე მაშინ ძალიან მადგებოდა ინგლისური და გერმანული რომ უფრო კარგი ინფორმაცია მიმეღო საერთაშორისო წყაროებიდან მარტო ქართული თრაზე დაყრდნობით გამართული კარგი მასალა არ გამოგივა ამ ჩვენ სფეროში software development-ში უფრო რთულად არის საქმე იმიტომ რომ აურაცხელი მასალა არის ინგლისურ ენაზე კოდის წერა მიმდინარეობს ლათინური ასოებით შესაბამისად ინგლისური ენის ცოდნა ძალიან კარგია მე არ მინდა ვინმე შევაშინო და ვთქვა რომ როგორც ვილი საუბრობს ინგლისურად ესეთი ინგლისურია საჭირო იმის რომ დეველოპერი გახდე მაგრამ მინიმალური შეგვიძლია დავაკონკრეტოთ რომ მასალები მასალები ქართულიც გვექნება ჩვენ სწავლების პროცესში რა თქმა უნდა მაქსიმალურად მაგრამ თუმცა სწავლება იქნება სულად ქართულად მაგრამ იმისთვის რომ უფრო განავითარო საკუთარი თავი და ჩვენ რო გამოგიგზავნით დამატებით მასალას ქართულის გარდა ასევე ინგლისურსაც გამოგიგზავნით მისი წაკითხვა მისი ვიდეოს ყურება ძალიან წაადგება ყველას იმისთვის რომ კარგი დეველოპერი გახდეს და თან აქ ხაზ გაუსმევ სულ რომ არ იყოს საჭირო ინგლისური ენის ცოდნა კოდის წერისთვის თუ ადამიანს უნდა რომ კარგი სამსახური იშოვოს ქვეყნის გარეთ ისწავლოს იმუშაოს სუმცირე გასაუბრება მოუწევს მას სხვა ენაზე ინგლისურად ჩვენ ამისთვის აქსელერაციის ნაწილში აქსელერაცია როგორც ვახსენე არის ანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა სადაც 6 თვე შექმნა 3 ინტერნი აყვავს უშუალოდ სვიფტში skills რო არ შევეხოთ და პრინციპში ჯაჭვით ესე მიდის რომ skills-ში მოდიან ის ხალხი ვისაც საბაზისო ცოდნა არ აქვს იღებენ საბაზისო ცოდნას და შემდეგ უკვე სტაჟირების პროგრამაში ერთობიან სვიფტში იმიტომ რომ სტაჟირებაზე მოსახლედად საჭიროა basics ცოდნა თითოეული მიმართულებით რაც აკადემიაში არ არის საჭირო აკადემიაში რა შეიძლება შემდეგ უკვე შეძლებთ ჩაერთოთ ანაზღაურებად აქსელერაციის პროგრამაში სადაც ყავს ინგლისურის coach-ი I actually know people who have learned English from coding which is fascinating. I am ნაწილს თარგმნი, ვილის ნაწილს არ თარგმნი ხოლმე, ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, რომელსაც ინგლისური ისწავლა კოდინგით, ანუ კოდის წერა. შესაბამისად, არაფერი გამორიცხული არ არის, ყველაფერი შესაძლებელია. გარდა ამისა, ტექნიკური ინგლისურის დონეზე ჩვენ რბილი უნარები გვექნება ამ ჩვენთვიან აკადემიის ჩვენი ბრიტანელი coach-ი ინგლისურის, რომელიც ყველა ინტენს უტარებს ინტენსიური ინგლისურის კლასებს იმისთვის რომ მათ შეძლონ უკვე საერთაშორისო კომპანიებთან, კლიენტებთან გასაუბრება იმისთვის რომ პროექტში ჩაერთონ ჩვენი დეველოპერები ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის გარდა კოდის წერისა. გეთანხმებით აბსოლუტურად გეთანხმებით. It might be off topic but there's one thing I want to add and that's that I don't think we should get too hung up on one's English ability. I think that, if someone's interested in this program and they feel like their English isn't good, that should not hold them back by any means. They can learn enough English to do it. And, basically, on planet Earth, we have 7,000 languages. We have 500 coding languages, and there are about 5 that are useful, right? English is somehow integrated into those. But if someone is interested in this, I think they are going to learn enough English to do it. And at the same time, if we're interested in hiring them, we're not hiring them because of their abilities in English. We're hiring them because they're good at coding. So if they do the program, if they learn this stuff, then, we're not, the company isn't looking for great English speakers. The company is looking for great coders. And I think that's what we really need to emphasize. გეთანხმები 100%-ით. კარგად აკეთებ. ხო, რაღაც უცნაური, უნიკალური გამოგვივიდა, ხო კი? მართლა გადასარევი არის, იმიტომ რომ ჩემ გამოცდილებაში ზიფტოკების სერიებში არასოდეს არ გქონია. შემდეგში მე მგონი მესამენას უნდა დავამატოთ. მე ვფიქრობ, რომ შემდეგზე უნდა დავამატოთ რაღაც სხვა ენა. ძალიან დიდი მადლობა, Will. Thanks for your information. შემდეგ კითხვაზე შეგვიძლია გადავიდეთ UI/UX-ზე მაინტერესებს პირობებიო. ამისთვის თქვენ უნდა გამოაგზავნოთ რეზიუმე,
info ზაღლუკა info@skillfulacademy.gz-ზე გამოაგზავნეთ რეზიუმე და ყველანაირ ინფორმაციას მიიღებთ მეილზე, როდესაც გამოიგზავნება თქვენი CV. აი დავამატებ აქ დეტალებზე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა შემოდის ჩვენთან მეილზე, Facebook-ზე, ისე პირადად გვირეკავენ გეკითხებიან შესაბამისად. დეტალებზე სასწაულად მე ალბათ კიდევ სხვა თოქს ჩავნიშნავ და იქ გავიდეთ. ზუსტად ამისთვის არის ჩვენი Skillful Academy-ის პროფაილ გვერდი, page-ი ასე ვთქვათ Facebook-ზე, თუმცა შეგიძლიათ ყველა პლატფორმაზე გვიპოვნოთ. ამ ეტაპზე Facebook-ზე აქტიურად პოსტავთ და LinkedIn-ზე, შესაბამისად შეგიძლიათ ქართულადაც და ლათინურადაც, როგორც აღნიშნე, იპოვოთ Skillful Academy-ა და ნახოთ ყველანაირი ინფორმაცია იქ. მოიწეროთ Facebook-ზე, გამოაგზავნოთ რეზიუმე მეილზე, ან მეილით მიიღოთ ინფორმაცია, ну მოკლედ Facebook-ზე შეგიძლიათ მოიწეროთ ყველანაირი შეკითხვა და მიიღებთ ოპერატიულად პასუხებს. რაც შეეხება აკადემიაში სწავლა პროგრამირების ბაზა სრულად ხდება, მაგალითად ფრონტენდზეო, ან მაინტერესებს აკადემიაში პროგრამირების სწავლა სრულად ხდება, ანუ ფრონტენდსაც მოიცავსო, კითხულობს. იგი ყველაფერს მოიცავს, ანუ აკადემიაში სწავლა ყველაფერს მოიცავს. ყველაფერს მოიცავს საბაზისო დონეზე. ხალხს მე ჩვენ კომპანიაში არის დაახლოებით 25 მიმართულება, სტეკი, როგორც ჩვენს ეძახიან, ჩეფტერი, როგორც ჩვენს ეძახიან, ამბობ სახელი და ანუ არავის არ უნდა ქონდეს ილუზია, რომ 25-ვე ჩეფტერს ან სტეკს 7 თვეში ვინმე ყოველას ისწავლოს და გახდება. 7 თვეში მიიღებთ general basic ცოდნას. და მე-3-4 თვე როგორც გითხარით, შესაძლოა იქნება დაირჩიოთ სამი მიმართულება, რაც პროგრამაში წერია, გვიდევს კიდევ ჩვენ Facebook-ზე, Twitter-ზე და დეტალები შეგიძლიათ ნახოთ, დაგვირეკოთ, მოგწეროთ ყველაფერზე. კი ბატონო, მეილით, საკონტაქტო ტელეფონით და Facebook Messenger-იც ღია არის Skillful-ის გვერდზე. რაც შეეხება ანაზღაურებას, აქსელერაციის ნაწილში ანაზღაურება მოიცავს 500 ლარს, ჩვენ ამას ხო, ან კარგად გავიმესტო. კი, გავმიჯნოთ, ვინაიდან ხშირად ერევათ ხოლმე. აი Skillful Academy არის ცალკე, რომელიც არის Swift-ის მიერ შექმნილი პროექტი, რომელიც 1 ივნისს დაანონსდა, ხოლო აქსელერაციის პროგრამა არის უშუალოდ Swift-ის კომპანიის შიდა პროგრამა, რომელიც არის ანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა, სადაც კანდიდატები, ინტერნები ხვდებიან როგორც გარეკა სხვა წყაროებიდან, ასევე Skillful-ის დასრულების აკადემიის შვიდთვიანი კურსის დასრულების შემდეგ. ხო, აქ ისე ვთქვათ, რომ გამოცხადებულია ასევე მიღება აქსელერაციის პროგრამაზე. 1 ივნისს გამოცხადდა პარალელურად ესე დაგვეთქვა, რომ Skillful Academy-აც გაიხსნა 1 ივნისს და შესაბამისად აქსელერაციაც პარალელურად დღესვე დაანონსდა აქსელერაციაზე მიღება. აქსელერაციაზე თუ გაქვთ რამე კითხვა, ანუ ჩვენი სტაჟირების შესახებ, რომელიც 22 ივნისის ჩათვლით არის ღია და 22 ივნისის ჩათვლით ვიღებთ რეზიუმეებს ყველა მიმართულებით. ეს შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს Facebook გვერდზე, იმ გვერდზე, რომლიდანაც რომელზეც ახლა თქვენ გვიყურებთ, ან შეგიძლიათ ნახოთ Swift-ის საიტზე, swift.com-ზე, აქსელერაციის სექციაში შეგიძლიათ ნახოთ ყველა ვაკანსია, სადღაც 20-ზე მეტი, 25-მდე ღია ვაკანსია გვაქვს სტაჟირების მიმართულებით ამ ეტაპზე და ვაპირებთ, რომ სადღაც 100-მდე ინტერნი ავიყვანოთ, გააჩნია როგორი ასე ვთქვათ მოთხოვნა და CV-ები შემოგვივა, რამდენად რელევანტური იქნება ჩვენი მოთხოვნები, ასე ვთქვათ, კანდიდატის მოთხოვნებთან. გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. რა მოთხრობია აკადემიაში მოსახლედად? აკადემიაში მოსახლედ. ამაზე ვისაუბრეთ. ინტენჯერ ვისაუბრეთ. მავიწყდება ხოლმე მიდრე კიდე ვილაპარაკო, მაგრამ უკვე აზრი აღარ აქვს. I know you guys have covered it, but I think another point I just want to emphasize is for anybody who's sitting at home who might be interested is you don't need anything to start this. You don't need to have knowledge in anything. All you need internet. You need 600. You need 600. Yes, 600 LAR internet, and that's it. And yeah, there aren't many, opportunities out there where you do not have to do anything. You don't have to know anything. All you have to do is have the desire to work hard. Right. And passion. You need nothing to get started, and that's remarkable. ვეთანხმები. გიშები ქართულად რომ ვაკეთებთ ასე ვთქვათ პასუხს. ვეთანხმები იულს არაფერი არ ხდება გადამოსვლაში. კი ბატონო, გამარჯობა, თუ გვაქვს basic ცოდნა, თუმცა აქსელერაციის პროგრამისთვის არასაკმარისი, შესაძლებელია აკადემიაში სწავლა თუ აუცილებელია ნულიდან იწყებდეთ პროგრამირებასო. როგორ არის იცით, ამ ძალიან კაი კითხვაა, მაგრამ ანუ აკადემია ჩვენ ვიწყებთ ნულიდან, ინდივიდუალურად ვინმე კონკრეტული ადამიანისთვის, ანუ მისთვის თუ პირველი 2 კვირა არ იქნება საინტერესო, იმიტომ რომ ეს საკითხები უკვე იცის. თუმცა მე ვიტყოდი, რომ მაგრამ
ვიტყოდი რომ ჩვენ სპეციალური პროგრამა გვაქვს შედგენილი, რომელიც არის ჩვენი senior developer-ების და ლიდების მიერ შემდგარი პროგრამა. შესაბამისად ვფიქრობ, რომ შეიძლება ისეთი რაღაცები ისწავლოთ, რომლებიც აქამდე ვთქვათ არ ცოდნიათ, შესაბამისად ვფიქრობ, რომ მაინც უნდა ცადონ, ვინაიდან აქსელერაციაში მოხვედრას შეძლებთ 7 თვიანი კურსის გავლის შემდეგ წელსახად. რასაკვირველი, ანუ აქსელერაცი ამ 7 თვიანი სასწავლო პროგრამის პარალელურად კიდევ როცა გამოცხადდება ჩვენი აქსელერაციის პროგრამა, იქაც თუ შემოიტანს ადამიანის test based დამატებით აქაც მოხდეს. ანუ რეალურად ჩვენ როგორც ტექნოლოგია ვითარდება მთელ მსოფლიოში, ცდილობთ ისევე სისწრაფით ვიაროთ, არ გვაქვს სიტყვა არა, ვაკეთებთ ყველაფერს გუშინ და გელოდებით თქვენს რომ შემოვგვერთეთ ამ ძალიან ჩქარ მეცინება უკვე ერთი და იგივეს ლაპარაკობთ მოგწერეს და ბოდის გიხდით გავხდათ ერთი და იგივეს ვამეორებ, ვინაიდან შეკითხვები არის ერთი და იგივე, ამიტომ სხვაგვარად შეუძლებელია რომ ვიღაცა გვიან გვერდდება, ამიტომ ესე ხდება. რომელ პროგრამაშია სწავლეთ? სავარაუდოდ Zoom იქნება ის პლატფორმა, რომელზეც ონლაინ შეძლებენ რომ დაესწრონ ლექციებს ჩვენი სტუდენტები. მოგგვიანებით შემოგიერთეთ 7 თვიანი კურსის გარშემო შემდეგ თქვენს კომპანიაში ინტერნეტ დასაქმების პერსპექტივა რამდენად დიდია? თქვენ мотиваციაზე დამოკიდებული ძალიან დიდია. კი ბატონო, ჩვენ გარანტიას გაძლევთ რომ დაგასაქმებთ, მას შემდეგ რაც გექნებათ წარმატებული პერფორმანსი 7 თვიანი კურსის დასრულების შემდეგ. ვასოფტერს რომ მაგარია წარმატებების სუპერ წარმატებებია, ბევრ წარმატებებს წერენ, უგრმესი მადლობა ყველას, ჩვენი თანამშრომლებიც წერენ და ძალიან მიხარია რომ დიდი ჩართულობა არის ჩვენი თანამშრომლების მხრიდან, ვინაიდან თქვენი მხარდაჭერა არის ჩვენ თანამშრომლები ვეღარ ჩააბარებენ აკადემიაში. თორე უკვე გავლიდამ ძალიან დიდი გზა. და ცოდნა აქვს მიღებული. რა ტიპის CV-ები იქნება უპირატესად მიჩნეულიო და აინტერესებს კიდევ ორ ადამიანს მიდან დავნიქეს. აკადემიის შემთხვევაში არ არის აუცილებელი CV, ჩვენ გავსწავლით კარგი CV შედგენას აკადემიის სწავლის. აკადემიაში რომ მოხდეს, ამიტომ CV არის საჭირო რომ ჩვენ მივიღოთ. CV არის, მაგრამ არ განვიხილე, ანუ არ აქვს მნიშვნელობა თქვენს CV-ს როგორი იქნება მოკლედ. CV-ს ფორმატის გამო უპირატესობას არავის არ მივანიჭებთ. რა თქმა უნდა, იქნება გამომდინარე იქიდან რომ ბევრი ადამიანი რეგისტრირდება უკვე ჩვენთან, შეიძლება ზოგიერთს მოუწიოს სხვა ეტაპზე ჩართვა, ანუ ეს რეალურად აკადემია რომ დაიწყება ივნისში 7 თვის მერე არ იქნება შემდეგი დაწყება, ანუ პრაქტიკულად სექტემბერში იქნება მეორე ნაკადის დიდი ალბათობით კი, აქ შეგვიძლია დავანესოთ, თუმცა არ გვაქვს ჯერ დადასტურებული ვინაიდან საცდელად ხარ ისევ ამბობთ იმიტომ რომ ჯერ არ დაგვიწყია სწავლება, შესაბამისად ვფიქრობ რომ სექტემბერში მეორე ნაკადის დაყარას აუცილებლად. That's a great resource. Again, 7 months, and then you have mentors who are going to help you write your CV. We're going to help you train for job interviews. We're going to give you agency. We're going to motivate you. We're going to do all those things. And, so all you have to do is sign up. It's a turnkey operation, From day one, you sign up to the point where you get that job. That's right. Learning the development. That's right. Exactly. And we'll help with the rest. თუ მაქვს basic ცოდნა, თუმცა აქსელერაციის პროგრამისთვის არასაკმარისი, შესაძლებელია აკადემიაში სწავლა, აუცილებელია ნოლიდან დაწყება პროგრამირების. არანაირი basic ცოდნა არ არის საჭირო, რომ ჩაერთოთ აკადემიაში, თუმცა აქსელერაციისთვის საჭიროა რაღაცა საბაზისო ცოდნა კონკრეტული მიმართულებით იმისთვის, რომ გახდეთ უკვე კომპანიაში ინტერნი. მაგრამ ყველას მინდა ურჩიო ასევე, რომ თუ იმეს ეჭვიეპარება, რომ აი რთული ხო არ არის აქსელერაციის პროგრამაში მოხვედრა, გამომივა თუ არ გამომივა. ანუ ჩემი საკუთარი გამოცდილებიდან მინდა ყველას ურჩიო, რომ ყველაფერი ცადეთ, მიუხედავად იმისა, თუ ეჭვი გეპარებათ, გამოგივათ თუ არ გამოგივათ. ცდა, მისვლა, ეს უკვე ერთი ნაბიჯი წარმოქმნებს. არის ადამიანები მეც მათ შორის დარწმუნებული ვარ, გულსაც კეთოსაც გქონია ესეთი შემთხვევები, როცა ბევრჯერ ცადეს ერთი და იგივე რაღაცა არ გამოდის. ჩემი თავარი რჩევა იქნება ყოველთვის, რომ არაფერს არასდროს არ დამოიშვა. რა თქმა უნდა, ეს არის ცადე ბევრჯერ და აუცილებლად გამოდის. კი ბატონო, აუცილებლად და ჩვენ ყავს ისეთი ინტერნები დღეს თემოს თიმში არიან, თიმში როგორ ანუ თემოს პროგრამაში, როგორც რომელიც არის აქსელერაციის პროგრამა, არიან ისეთი ინტერნები, რომლებიც მანამდე ცადეს ერთხელ, ორჯერ თუ სამჯერ დაფეილდნენ, ასე ვთქვათ, თუმცა მეოთხეჯერ შეძლეს ჩვენს აქსელერაციაში მოხვედრა, რაც არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი
მონდომების, мотивაციის და დიდი სურვილის შედეგი. და რა თქმა უნდა შრომის პარალელურად ვინაიდან მათ აიმაღლეს თავიანთი კომპეტენცია, აიმაღლეს ცოდნა, აქ არ არის რაღაც სერიოზულ ცოდნაზე საუბარი, რა თქმა უნდა ეს არის აქ არის საუბარი საბაზისო ცოდნაზე. შესაბამისად მათ შეძლეს რომ აი ანუ შერჩევის ეტაპი და ჩაერთნენ ინტერნშიპში და ჩვენ გვაქვს ესეთი кейსი, რომელზეც ცოტა ხნის წინ დაიწერა კიდევაც სტატია, ჩვენი ერთ-ერთი თანამშრომელი, რომელმაც დაიწყო ინტერნშიპით, დღეს არის უკვე ერთ-ერთი მიმართულების ლიდი. შესაბამისად არაფერია შეუძლებელი და ყველაფერი ასე ვთქვათ არის ჩვენს მონდომებაზე და ჩვენს სურვილებზე და შრომაზე დამოკიდებული. ამიტომ აუცილებლად გამოგვიგზავნეთ რეზუმეები, ჩაერთეთ ჩვენს სასწავლო პროგრამაში 7 თვიანში Skillville აკადემიის ნაწილში და შემდეგ უკვე გახდით Swift-ელი, ეს იქნება ჩვენთვის ყველაზე დიდი ასე ვთქვათ სურვილი, რაც შეიძლება ჩვენ გუსურვოთ იმ დაწყებ დეველოპერებს, რომლებსაც უნდათ რომ ძალიან მალე აიმაღლონ თავიანთი კომპეტენცია. ვინაიდან ჩვენ ძალიან მოკლე დროში ვაძლევთ ძალიან დიდ ცოდნას და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ მოვახდინოთ, ასე ვთქვათ, ცოდნის აქსელერაცია თითოეული სტუდენტის თუ ინტერნის. თუ თანამშრომლის შესაბამისად კომპანია ძალიან დიდ რესურსს გამოყოფს ამისთვის ვიტყოდი. ძალიან დიდ რესურსს გამოყოფს, მეც დაგეთანხმები იმისთვის რომ ხო ანუ პრაქტიკულად კომპანია მოახდინოს თითოეული თანამშრომლის ცოდნის პროფესიული აქსელერაცია, ამიტომაც ქვია აქსელერაცია ამ პროგრამაში ძალიან სწრაფად ხდება ინტენსიურ პროგრამაში განვითარება ცოდნისა და სკილების. კი ბატონო, რამდენი ადამიანი აყავთ პირველ ეტაპზე და ჯგუფში რამდენი ადამიანი იქნება? აკადემიაზეა საუბარი. ანუ აკადემიაში ჯგუფები არ იქნება, რადგან სწავლა არის ონლაინ, შესაბამისად აუდიტორიაში მოსვლა არავის უწევს. და შეუზღუდავია რაოდენობა, მაგრამ აყვანის ლიმიტი გვაქვს და პირველი ნაკადი ივლისში ვისაც მივიღებთ, ვინც იჩქარებს და მალე დარეგისტრირდება. თუმცა ვერ ვიტყოდი რომ რაღაცა პატარა დიწყზე არის საუბარი, საკმაოდ ბევრი სტუდენტის აყვანას ვაპირებთ აკადემიაში. აქ თორნიკე არჯევანი დაიწერება ზუსტად თუად დაწყების თარიღი ცნობილია და 1 ივლისს იწყება სალექციო კურსები, რომელთაც იქნება მასტერ კლასები და soft skill-ების ტრენინგები 7 თვის მანძილზე. შესაბამისად 1 ივლისამდე უნდა გამოგვიგზავნოთ info@skillvilleacademy.gz თქვენი რეზუმე იმისთვის რომ მიიღოთ ინფორმაცია პროცესის შესახებ. მაგრამ ნუ დაუსწრით 1 ივლისს. რა თქმა უნდა, თუ გაქვთ რეზუმეები, შეგიძლიათ უკვე გამოგვიგზავნოთ თქვენს რეზუმეებს და მის ფორმატს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ჩვენთვის. შესაძლებელია თორე აქსელერაციის პროგრამაში ორ მიმართულებაზე, მაგალითად Python და React-ი გააკეთოს განაცხადი პიროვნებამ. რა თქმა უნდა, შესაძლებელია, უბრალოდ ცალ-ცალკე მეილი უნდა მოიწერონ და ცალ-ცალკე subject-ში უნდა იყოს განსაზღვრული მიმართულება იმისთვის, რომ რეკრუტერმა შეძლოს შერჩევის მენეჯერმა თქვენი რეზუმეების დახარისხება. თუმცა შესაძლებელია. მე მაგალითად ვურჩევდი ყველას უფრო ჩამოყალიბდნენ, რადგან აქსელერაციის პროგრამის გავლა ორი მიმართულებით. განაცხადი შესაძლებელია, თუმცა გავლა რა თქმა უნდა ერთი მიმართულებით აირჩიება. რადგან ჩვენც ისეთ მდგომარეობაში ვართ, ანუ ადამიანი შეიძლება მართლა ძალიან კარგი იყოს, მაგრამ ორჯერ ინტერვიუს ხوار ჩაუტარებთ ერთ და იგივე საკითხთან დაკავშირებით. შემოტანა შეიძლება და მე ჩვენ გასაუბრების დროს ერთად გადავწყვეტ რომ ამ მიმართულებაზე უფრო მეტი ინტერესია. ლექციები იქნება ქართულ ენაზე. ქართულ ენაზე აკადემიაში. აკადემიაში. აქსელერაციის ქართულად არის, მაგრამ აკადემიაში უფრო აქსელერაციაში უფრო ჰიბრიდულია, ინგლისურიც გაძლიერებული გვაქვს, ქართულიც რა თქმა უნდა და აქსელერაციაში ბევრი ასე ვთქვათ ასე ვთქვათ პროცესში გვაქვს რამოდენიმე მიმართულება ინტერნისთვის ეს არის ინგლისელი კოუჩი, ინგლისურის მასწავლებელი ასე ვთქვათ, რომელიც ასწავლის ინტერნებს და ტრენინგებს ენის მიმართულებით, როგორც აღმოჩნდა იმის რომ ინტერვიუზე გასვლა მარტივად შეძლოს ინტერნმა, როდესაც ჯუნიორის ლეველზე გადადის, რა თქმა უნდა, ამასთან ერთად ყველა ინტერნს ყავს თავისი მენტორი, რომელიც ყველაფერს ასწავლის და სრულად არის ინტერნის პროცესებში, სწავლების პროცესში ჩართული. აქვე გვეკითხებიან, რომ ბექენდის რომელ პროგრამულ ენას ასწავლით ბექენდზეო და ჩვენს კომპანიაში ბექენდის მიმართულებით გვაქვს შემდეგი მიმართულებები, როგორიც არის .NET, PHP, Python, Node, Java და Go. ეს არის ის მიმართულებები, რა მიმართულებებითაც ჩვენ მუშაობთ ბექენდის. ეს ამ ეტაპზე და მიმართულებები ემატება, ვითარდება, მოთხოვნა იზრდება ჩვენს მიუყვებით მოთხოვნას
ანუ ეხლა დღეს დაცემული პასუხი ამ კითხვაზე ხვალ შეიძლება უფრო მეტი იყოს, ასე რომ წინ მივდივართ ტრენდებს, როგორც უკვე აღნიშნეთ, არ ვრჩებით და ვეწებით ყველანაირად შესაბამისად Swift-ით ძალიან სწრაფად ახდენს აქსელერაციას ახალი პროექტებით, ახალი შეთავაზებებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ახალწლოვანი onboarding-ით, ჩვენ თანამშრომლები ყოველდღიურად გვემატება, როგორც დეველოპერები, ყველა ლეველის მიმართულებით, ისე პროექტ მანეჯერები, ბიზნესის მხარეს თანამშრომლები, შესაბამისად ძალიან ბევრი ვართ უკვე და ძალიან სწრაფად ვიზრდებით, ჩვენ არ ვჩერდებით, ვაკეთებთ ახალ პროექტებს, გვაქვს ახალი წამოწყებები, როგორც არის Skillful Academy და ძალიან აქტიურად ვახდენთ კომპანიის სრულად აქსელერაციას, შეიძლება იყოს ყველა მიმართულებით. Also, you mentioned Python, and there's now this is Facebook Live, so I'm not sure how many parents are out there, watching. But the thing that I would want to say to those parents is that every parent wants to give their child the best opportunity possible. Right. And what's amazing about these languages and about software development in general, is that it is the great equalizer. It doesn't matter your background or anything. All you have to do is just learn it, and your future, anything can happen. So if you are a parent and you are, considering, where to send your let's say, whatever, 18-year-old, maybe they don't want to go to university, whatever, send them to us, because it is a way to Great ensure opportunity for their future, children, no matter your economic background or anything. Again, it's the great equalizer, and it's a fascinating thing about our society, and it's a fascinating thing about code in general. Right. It's Exactly, you're right. So I think that we will have very nice things to do together, because it's great to work with you, and we are delighted that you're here today. So მეგობრებო, უნდა დავასრულოთ დღევანდელი ლაივი, ვინაიდან თითქმის 1 საათი უკვე გავიდა. ხედავ რომ რაღაც შეკითხვები გაქვთ და გთხოვთ რომ Skillful Academy-ის გვერდზე მოიწეროთ Facebook-ზე და იქ მიიღებთ ოპერატიულ პასუხს ჩვენი თანამშრომლებისგან. და მოკლედ გელოდებით ყველას, ვისაც გინდათ შეისწავლოთ პროგრამირება, არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესიის ხართ, არ აქვს მნიშვნელობა სად მუშაობთ და რამდენი წლის ხართ და სად ცხოვრობთ, ჩვენ ყველას გელოდებით ძალიან დიდი ენთუზიაზმით და არ დაიზაროთ, არ გაუშვათ ეს შანსი ხელიდან. ყველას, ვისაც გინდათ რომ დაეუფლოთ მსოფლიოში ყველაზე მაღალ ანაზღაურებად, ერთ-ერთ ყველაზე მაღალ ანაზღაურებად და თამამად შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მოთხოვნად პროფესიას, გამოგიგზავნეთ რეზიუმე და ჩაერთეთ ჩვენი აკადემიის სწავლების პროგრამაში. მადლობა კეთო. დიდი მადლობა თქვენ. Thank you very much. Thanks, guys. This is great. დიდი And მადლობა. I gotta say, I see some of my students on here, so thanks, guys. Turn in your papers also. They're due. So, anyway. They're encouraging you. Yeah, that's great. It's great. I'm glad they took part. Yeah. Thanks to your students. Thanks, Will, once again for being with us today. It's exciting. დიდი მადლობა თემო, რომ გამონახე დრო და ამ ასე ვთქვათ სრულ საგიჟეთში ვიტყოდი, ვინაიდან ძალიან ბევრი თემა არის შენს მხარეს, როგორც აქსელერაცია, ისე აკადემიის ნაწილში. უღრმესი მადლობა თქვენ ყველას, ვინც გვიყურებდით. თუ გაინტერესებთ აქსელერაცია და კითხვები გაქვთ Swift-თან დაკავშირებით, მოიწერეთ Swift-ის გვერდზე. თუ გაქვთ კითხვები აკადემიის შესახებ, მოიწერეთ Skillful Academy-ის გვერდზე Facebook-ზე და ყველანაირ კითხვაზე მიიღებთ ოპერატიულ პასუხს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას, რომ დღეს გვიყურეთ და შემდეგ 4 შაბათამდე.